ოსტავას 59 ნომერში ფილარმონიასთან ახლოს Silk Factory Studios შენობაში თეატრის მოყვარულებს მეტად საინტერესო და ჯადოსნური ადგილი დაგხვდებათ. 23 წლის შემდეგ ჯიბის თეატრი ახალი დასითა და უშრეტი ენერგიით სცენაზე დაბრუნდა. ის დღეს აბრეშუმის თეატრის ტერიტორიაზე ფუნქციონირებს. აქვე გაიხსნა სტუდია, სადაც ისწავლება მსახიობის ოსტატობა, მეტყველება და მოძრაობა ნებისმიერი ასაკის მსურველთათვის. ვინც არ იცის, თეატრის ისტორია 2000 წლიდან იწყება. როდესაც ახალგაზრდა რეჟისორმა ლელა ჭინჭარაულმა მარჯანიშვილზე 20 კვადრატულ სივრცეში სპექტაკლი დადგა. ამ პატარა დარბაზში ჯიბის თეატრმა თავისი რეპერტუარი 5 წელი იარსება და სისტემატიური მაყურებელიც ჰყავდა. ცოტა თეატრის შესახებ ინფორმაცია და ინტერვიუ ლელა ჭინჭარაულთან იხილეთ ვიდეოს ქვეშ მითითებულ ბმულზე. სხვა საინტერესო ვიდეოების სანახავად კი გამოიწერეთ ჩვენი YouTube არხი.